მეშინია და არც მათ შორის ასეთი ტიპის მუქარების. ჩემი არსებობა დღეს ყოველ დღე არის. Რა თქმა უნდა, ამ სიტუაციაში რომ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. Მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, რამე სხვა სცენარია, ცუდი რამე არ მომხდარა. Მე გავაგზავნებ იმას, რასაც გავაგზავნებ. Მე მაქვს ძალიან ბევრი კონკრეტული გეგმა. Მე მინდა რომ მაქსიმალურად არ მივცეთ საბაბი დღეს. რუსეთს შეაჩეროს საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა. დღეს ის რომ ეხლა მოხდა, ეს არის უკრაინის პასუხი, რა თქმა უნდა. ეს ის საფრთხეს დგას. ერთნიშნულად, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. თქვენ ეს ამას ღია ტექსით ლაპარაკობს ხოლმე. როგორ საკაშვილი აღმოჩნდება ციხეში, ავტომატურად პროცესი ჩერდება. თქვა კალბილმა გუშტი, ეს იქნება კლიმოშენკოზე უარესი, ბევრად. იმიტომ რომ აქ ყველამ კარგად იცის, რომ ყველა ეს ბრალდება თითიდან გამოწოვილი.